დღეს ადამიანის უფლებათა ევროპულმა სასამართლომ საქმეებზე ბეკოევა და სხვები საქართველოს წინააღმდეგ და შავლოხოვა და სხვები საქართველოს წინააღმდეგ განჩინებები გამოაქვეყნა და საჩივრები დაუშვებლად გამოაცხადა. საქმეები აერთიანებს 2008 წლის აგვისტოს ომთან დაკავშირებით ცხინვალის რეგიონში ცხოვრები რამოდენიმე პირის საჩივარს, რომლებიც ამტკიცებდნენ, რომ თითქოს და ქართულმა მხარემ დაარღვია მათი უფლებები. სახელმწიფო ინტერესების დასაცავად 2019-20 წლებში საქართველოს იუსტიციის სამინისტრომ, საქართველოს გენერალურ პროკურატურასთან, საქართველოს თავდაცვის სამინისტროსა და საქართველოს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურთან ერთად მოიძია და ევროპულ სასამართლოში წარადგინა ასობით მტკიცებულება. შესაბამის სამართლებრივ არგუმენტაციასთან ერთად, რითაც დასტურდებოდა, რომ 2008 წელს საქართველოს არ დაურღვევია საერთაშორისო სამართლის ნორმები. ევროპულმა სასამართლომ ზემოაღნიშნული საჩივრები დაუშვებლად ცნო. სტრასბურგის სასამართლომ სრულად გაიზიარა ქართული მხარის არგუმენტები, რომ ომის დროს ცხინვალის რეგიონში აქტიურად იბომბებოდა რუსეთის ფედერაციის მხრიდან და საქართველოს შეიარაღებული ძალები არ ახორციელებდა კონტროლს ცხინვალის რეგიონსა და მიმდებარე ტერიტორიაზე. შესაბამისად შეუძლებელია რაიმე დარღვევა შეერაცხო საქართველოს. აგვისტოს ომის საქმეზე 2021 წლის 21 იანვრის ისტორიულ გადაწყვეტილებასთან ერთად, სადაც სტრასბურგის სასამართლომ დაადგინა რუსეთის მიერ ადამიანის უფლებათა ევროპული კონვენციის არაერთი მუხლის დარღვევა და დაადასტურა, რომ ცხინვალის რეგიონი და აფხაზეთი ოკუპირებულია რუსეთის ფედერაციის მიერ. დღევანდელი განჩინებები, მათ შორის, წარმოადგენს საერთაშორისო სასამართლოში საქართველოს კიდევ ერთ ძალიან დიდ წარმატებას. ამ განჩინებით კიდევ ერთხელ დადასტურდა, რომ საქართველოს მთავრობამ წარმატებით დაიცვა სახელმწიფოს და ქართული ჯარის ინტერესები საერთაშორისო სასამართლოში. ეს განჩინება კიდევ ერთი ნათელი მაგალითია იმისა, რომ ბრძოლა დეოკუპაციისა და სამართლიანობისათვის გრძელდება მშვიდობიანი და სამართლიანი მეთოდებით და დარწმუნებულები ვართ, რომ ჩვენ ვიქნებით ამ ბრძოლაში თქვენთან ერთად ძალიან წარმატებულები. მინდა ყველას მიულოცო დღევანდელი გადაწყვეტილება და მადლობა გადაუხადო ყველას, ვინც ჩართული იყო ამ ძალიან მნიშვნელოვან საქმეში. გილოცავთ ყველას კიდევ ერთხელ. დიდი მადლობა. კი ბატონო. კომპენსაცია, რომ გადახდას და ეგის რა ამსახურთან გამომდინარე რუსეთის ფედერაციას, ჯერ კიდევ ვიცით მათი დამოკიდებულება არ არის გადახდილი და არც არ ვიცით რა მექანიზმი აქვს ქვეყანას. დიახ. ბატონო, კომპენსაცია ეს სხვა საკითხია, არ უკავშირდება ამ კონკრეტულ დავას. ამ საკითხზე ძალიან აქტიურად მუშაობთ, მიღწეული არის გარკვეული შედეგები და ამასთან დაკავშირებით საზოგადოებას ვამცნობთ სულ მალე ცალკე ბრიფინგის გზით. დიახ. ბატონო, მაშინ მოდით კითხვის თქვენი სახელი უკაცრავად? ქალბატონო ინა. მაშინ მოდით კითხვის დაზუსტების მიზნით კითხავთ თქვენ საიდან იცით, რომ ის არ იქნება იზოლირებული სხვა პატიმრებისაგან და ვერ იქნება დაცული მისი უსაფრთხოება? კი ბატონო. არა, არა. თუ შეიძლება უკაცრავად, როდესაც აცხადებთ, რომ ვერ იქნება უზრუნველყოფილი და ამას მტკიცებით ფორმაში მეკითხებით, მაშინ უნდა მოიყვანოთ ჯერ იმის მტკიცებულება, რომ ვერ იქნება მისი უსაფრთხოება სათანადო წესით დაცული და შესაბამისად ბუნებრივია მე გაქცემთ ამ კითხვაზე პასუხს. ბატონო? 100%-იანი გარანტია შეძლებით, რომ მისი უსაფრთხოება დაცულია. ეგ კითხვის სხვა ფორმაა და მაგაზე გიპასუხეთ. ანუ, იცით, დიახ. კი ბატონო. კი ბატონო. რუსთავის ნომერ მე-12 პენიტენციური დაწესებულება, ეს არ არის სამკურნალო დაწესებულება და ბუნებრივია იქ არის ამჟამად განთავსებული. მე გუშინაც ვთქვი და რამდენჯერმე გავიმეორე, რომ იმ შემთხვევაში თუ დადგება ჰოსპიტალიზაციის საჭიროება, იგი გადაყვანილი იქნება სპეციალური პენიტენციური სამსახურის ნომერ მე-18 სამკურნალო დაწესებულებაში. ეს არის სამკურნალო დაწესებულება. ბატონო, რა პასუხი გაქვს? ბატონო, იგივე თემას, რომ შუა ზევის მოტივი აქვს.
კურნალობა შურის ძიება არის? არა, უშუალო ბატონო გასწრებს. ბატონო? და რატომ არის შურის ძიება იქნებ განმარტოთ მაშინ და გებასოთ. დიახ. ხარიდება რაცულია, სწორედ არის. ჯავდებული აცხადებს რომ ის უარსაა. ციხე. ერთი წუთი. გიპასუხებ სულ ყველას, ოღონდ რიგრიგო. შევთანხმოთ. თუ შეიძლება, არა, მაგიტომ ამბობ, თუ შეიძლება ჯერ დასვით თქვენ შეკითხვა და აბსოლუტურად ყველას გიპასუხებ, დამასრულებელი. ბძანეთ, დავა კიდევ ერთხელ გაიმეორებთ. დიახ. დიახ. გასაგები, კი ბატონო. კი ბატონო. რაც შეეხება თითქოს და რაიმე სახის შურის ძიებას, მე პირადად არ მომისმენი, ახლა ამ შემთხვევაში ვეყნობი თქვენს მიერ მოწოდებულ ინფორმაციას. ჩვენ მრავალგზის განვაცხადეთ, რომ ჩვენი მთავარი პრიორიტეტი და მიზანი არის ის, რომ დაცული იყოს პატიმრის უფლებები და მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა იყოს სტაბილური. ამ მიზნით, სწორედ ჩვენ მივმართეთ სხვადასხვა უწყებებს და ჩამოყალიბდა არაფორმალურად ინფორმაციის გაცვლის პლატფორმა, რომელშიც არის მათ შორის ქალბატონის სახალხო დამცველი, პარლამენტის ორი კომიტეტის თავმჯდომარე და ჩვენ რეგულარულად ვცვლით ინფორმაციას მიხეილ სააკაშვილის უფლებრივი მდგომარეობის შესახებ. გარდა ამისა, ჩამოყალიბდა სპეციალური ჯგუფი, რომელიც შედგება ექიმებისაგან, შედგა კონსილიუმი, ჩვენ მივიღეთ მათგან გარკვეული რეკომენდაციები, რომელთა აბსოლუტური უმრავლესობა არის შესრულებული. თუ კი ეს რაიმე სახის შურის ძიება, ბუნებრივია, ხა ამაზე რაიმე სერიოზული სახის კომენტარს ვერავინ ვერ გააკეთებს. დიახ. თვითონ ჩამოყალიბდა და დავასრულოთ ინტერვიუ რა, ბატონო. დიახ. საავადმყოფოში იქნება იზოლირებული, რა თქმა უნდა, რაც აუცილებელი არის მისი უსაფრთხოებისათვის, ყველაფერი იქნება გაკეთებული. ბატონო, რა თქმა უნდა, თავა დაბოჭავდებული უარსაც ხადებს. დიახ. ციხის საავადმყოფოში გადასვლაზე. რამდენად განიხილავს სამინისტრო, რომ მისთვის გამონაკლისი სახით იქნას მიღებული გადაწყვეტილება და იყოს არა ციხის საავადმყოფოში, არამედ ჩვეულებრივ საავადმყოფოში. კი ბატონო, ნახეთ, ამაზე მაქვს შემდეგი პასუხი. ყველა პატიმარი არის კანონის წინაშე თანასწორი და მიდგომა ყოველას მიმართ იქნება აბსოლუტურად თანასწორი. დიახ. ბატონო. ანუ გადაწყვეტილება მიიღება ყოველთვის, რა თქმა უნდა, ინდივიდუალურ შემთხვევაში და ეს ინდივიდუალური შემთხვევა, რაც გულისხმობს მოშიმშილე პატიმრის ჯანმრთელობის მართვას, აქ შეუძლია სწორედ აღნიშნულ დაწესებულებას, რომ მართოს მოშიმშილე პატიმრის ჯანმრთელობის მდგომარეობა. და სწორედ ამაზე საუბრობდა ბატონი პრემიერი. არსებობს დადგენილი წესები, თუ როგორ ხდება პატიმრის გადაყვანა ჰოსპიტალში და კიდევ ერთხელ უკაცრავად ერთ წუთი კიდევ ერთხელ გიდასტურებთ, რომ პრემიერი საუბრობს ამ კონკრეტულ შემთხვევაზე, როდესაც ესაჭიროება მოშიმშილე პატიმრის ჯანმრთელობას მართვა. და კიდევ ერთხელ ვამბობ, თუ კი დადგება ამ ესაჭიროება, იქნება მიღებული შესაბამის გადაწყვეტილება. ანუ აქ რაიმე ძალიან გთხოვთ, ნუ დაიწყებთ რაიმე შეთქმულების თეორიის ძებნას, აბსოლუტურად ყველა მოქმედება არის კანონთან ზუსტ შესაბამისობაში.